Kartuli galoba da emociuri kadrebi Israelis khalak Lodidan tsminda mitzaze chasulma kartolma momlotsvelebma dges minda Georgi Saplavi moilotses tsmindanis sakhelobis tazarshi tsiro berznul da kartul enebze shesrulda liturgia berzen tsinamzghortan ertat kartolma sasuliero pirebmats chaatares saplavze markmodideblure eklesia 19 saukunis bolos ashenda Georgoba istoriul adgelze lotshi moambis gadamqebi jgupi imqopeboda uri tsveni asobisa momel tsven dges Kartuli lotsva dges, tsminda Georgis Saplavze ismoda. Informatsia khalak Lodis tadzarshi tsirvis kartulat chatarebis shesakheb emigrantebshi male gavrtselda da kartulebistvis gamorchoulat saqvareli tsmindanis sakhelobis tadzarshi brevli Israelis svadasva khalakidan sheikriba. Mogilot at Georgobis tsminda dgesastaus. Twentus odur pasasi adgilidan, tsminda Georgis Saplavidan, khalak Lodshi. Twentus zalyan sasiharulo ambavia, rodesats kartulat tsardeba tsirva. Es zalyan ishviati ambavia Israelshi, magram gamonaklesis sakhit gvaqs kholme amis pupuneba. Shemtvis didi madlia piradad ro vimqopebi ak, uflis madlit momakhvedra ukhama Israelshi. Da veserebi dges kartul tsirvas. Миулосав срулят საქართველოს კიდევ ერთხელ ჩვენს პატრიარქს მიულოცავ ჩემს ჰერეთს პირველად ვარ ლოდში და არ ვიცოდი თუ ქართულად ტარდებოდა აქ წირვა მოხარული ვარ ამ ყველაფრისთვის ეს არის უდიდესი ბედნიერება ჩემთვის და რა ვიცი ალბათ დაუვიწყარი ტაძარი ქალაქ ლოდში მცხოვრები ემიგრანტებისთვის შეკრების მთავარი ადგილია. ძირითადად მუსლიმებით დასახლებულ ქალაქში ქართული სახლიც ფუნქციონირებს. თუმცა სავსე ტაძარი და ქართული გალობა ემიგრანტებისთვის განსაკუთრებულად ემოციური იყო. წირვას ესწრებოდა საქართველოს ელჩის ისრაელში. ღვთისმხალობით მოხდი ჯერ წმინდა მიწაზე და შემდეგ ქალაქ ლოდში, სადაც არის წმინდა გიორგი საფლავი და ღვთისმხალობით მომეცა ის საშუალება, რომ ყოველ შაბათს წირვას და შაბათს წირვას დავესწრო ლოდის წმინდა გიორგის ტაძარში, გარდა გამონაკლისებისა თუ არ მივდივარ მაცხოვრის ტაძარში, ჯვარში, ან ჯვრის მონასტერში. დანარჩენი ყოველთვის ვესწრები აქ და ბედნიერი ვარ, რომ ყოველ შაბათს შემიძლია მივიახო წმინდა გიორგის საფლავს, რადგან ქართველებისთვის წმინდა გიორგი ყველაზე დიდი წმინდანი არის. გვაქვს ქალაქ ლოდში ქართული სახლი, სადაც ყავს დედაო, დედა ელვიდი, საპატრიარქოდან პატრიარქის გამოგზავნილი, რომ ჩვენი ქართველი ხალხისთვის, ჩვენი ემიგრანტებისთვის სულიერი სიმშვიდე არის იქ მისვლა, დედაოსთან გასაუბრება, გვიკითხავს სახარებას. მამა მერკელიოსი წინამძღვარი ყოველთვის თბილად გიღებს და თბილად გვიწყნარებს ხოლმე ასე თქვა და ხუთ შაბათობითაც არის ხოლმე ქართული წირვალოცვა. რაც ელემენტებით არასრულად, რადგანაც არაბული სამრევლოა. და დიდი ნუგეშია ჩვენთვის ემიგრანტებისთვის, იმიტომ რომ ამ რთული სამუშაო გრაფიკის პერიოდში ხო არის ხომ რაღაც გამონათებასავით ასეთი დღესასწაულებიდან ვინმე სასულიერო პირი თუ ჩამოვა ხოლმე და აი ეს რატომაც გვანდელი დღე ნახეთ თქვენ თვითონაც რა ხელა სიხარული იყო ქართველებისთვის. ყველაზე ხშირად ქართული წირვალოცვის მოსმენის შესაძლებლობა ემიგრანტებს სწორედ ქალაქ ლოდში აქვთ. წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი ქართველების მიმართ განსაკუთრებული კეთილგანწყობით გამოირჩევა. დღეს ჩვენი ქვეყნის მფარველი წმინდანის საფლავზე ქართულ ბერძნული წირვა, როგორც საქართველოდან ასევე ათონის მთიდან ჩამოსულმა სასულიერო პირებმა აღავლინეს. გიორგობა გილოსავთ ყველას ამ წმინდა გიორგის ტაძრიდან, ვერფად ალოსოს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი და ეკლესია ელიმ სოფლიო ყველას გილოცავთ კეთეს აღდგომას წმინდა გიორგის მადლით დალოცულები და კურთხევამოსს მერთ ჩვენთან არის ღმერთი დღეს არის წმინდა გიორგის ხსენება და ცხადია ჩავატარეთ ღვთისმსახურება ბედნიერი ვარ რომ მამდენი ქართველია მრევლის უმრავლესობა ქართველი იყო და მოგვეცა შესაძლებლობა რომ გვეზეიმა ეს დღე ჩვენ აქ ძალიან მეგობრულად ვცხოვრობთ აქ ქართველები ოჯახებით არიან და იმედი მაქვს ეს დღე ყველასათვის ბედნიერი იყოს. ჩამოვედით საქართველოდან აღდგომის დღესასწაულისთვის, რა თქმა უნდა ცეცხლის გადმოსვლისთვის და ეს შანსიც არ გაუშვითვლიდან რომ დღეს ბრუნდებით საქართველოში და გიორგობას აქ დავესწარ. მაცხოვრის აღდგომის ტაძრის შემდეგ წმინდა გიორგის საფლავი ქართველი მომლოცველების მარშრუტში მთავარ ადგილს იკავებს. ტაძარში ის ჯაჭვიც ინახება, რომლითაც საეკლესიო გადმოცემის მიხედვით წმინდა გიორგი დილექში იყო დაბმული.